რა დისკომფორტს განიცდიან ეგრეთ წოდებული მინუსის მქონე ადამიანები სათვალის გარეშე? ტესტი, როგორ ხედავენ ახლო მხედველები? ვერ ვარჩევ ნაკვთებს. რა ასაკში უნდა მიხვდეს მშობელი? სკოლამდე ასაკის ბავშვებში. თქვენს კლინიკაში გაიგებ, რატომ გვაქვს კანის სხვადასხვა ფერი. გამოვყოთ 6 ძირითადი ფერი. როგორ გავიგოთ რომელი ტიპის კანი გვაქვს? რა შეჭოთ შენი ასაკის გოგონებს? ანი დაიკენიანონ. გახსოვდეთ რომ კვირას 18:00 და 20:00-ზე დაგეგმილი გაქვთ ვიზიტი თქვენს კლინიკაში.